დედა. აქამდე ყოველთვის ზაზას პარტნიორი ვიყავი მე და ყოველთვის ჩვენ შორის სასიყვარულო ისტორიები იყო და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც უკვე მე ვიყავი დედა, ზაზა ჩემი შვილი და ია იყო მიჯნური. და მე ჯერ კიდე ახალგაზრდა ვიყავი. ეს 30 წლის და ძალიან ჩემზე არ განვიცდი უბრალოდ ჩემთვის ყველაფერი ნაცნობი იყო, რასაც ჰამლეტი განიცდი და თავისი ოფელიას მიმართ. და ეს საოცარი გრძნობებით მავსებდა, საოცარით. შეიძლება იმ წარმავალ ახალგაზრდობას ეხებოდა და ეს ჩემი გერტროდა ძალიან სევდიანი იყო ამიტომაც.